საქართველოში ბოლო დღე-ღამეში კორონავირუსის 6024 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ვირუს კიდევ 49 პაციენტის სიცოცხლე მსხვერპლა. სპეციალისტების განცხადებით, ვირუსით ინფიცირების დღევანდელი მასშტაბი საგანგაშოა და თუ არსებული ეპიდსიტუაცია ასე გაგრძელდება, შეიძლება ინფიცირებულთა მასშტაბი 7000-ს გადააჭარბოს. ჩანაცვის ექსპერტმა პროფესორმა დევიდ აბიძემ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე აღნიშნა, რომ მოსახლეობას კორონა გენოციდი ემუქრება. მისი შეფასებით, მედპერსონალის ადამიანური რესურსი ამოუწურავი არ არის და ამის გათვალისწინებით მდგომარეობა გართულდება. ციფრები ნამდვილად საგანგაშოა, იმიტომ რომ ეს პრაქტიკულად 2021 წლის ყველაზე პიკირებულ პიკურ მდგომარეობას იმეორებს. ეს კი ყველაფერს მეტყველებს თავისთავად და აქ რამოდენიმე ძალიან ბევრი მიმართულება, რომელსაც უნდა მიექცეს ყურადღება. გარდა ამისა, არსებობს კიდევ ასეთი დღევანდელი მოცემულობა, რასაც ჰქვია სეზონური გრიპის ვირუსები, და ეს სეზონური გრიპის ვირუსები უკვე შეერია, ასე ვთქვათ, მოხდა მათი გადაკვეთა და აი სწორედ აი ამ ფორმით კიდევ ერთხელ მოიმატებს და გაიზრდება რაოდენობა. რაოდენობის პროგნოზი ჩემი აზრით, თუ ეს ყველაფერი ასე გაგრძელდა და არ ვიქნებით ორგანიზებულები, შესაძლებელია, რომ ჩვენ მინიმუმ 7000-ს გადავწდეთ. ეს არის ძალიან ძიმე ციფრი და ძალიან ძიმე, ასე ვთქვათ, მოცემულობა. თუ ეს ყველაფერი ასე გაგრძელდა, ვაქცინაცია არ ჩატარდა და ასე შემდეგ ყველა ეს ღონისძიებები არ გატარდა და რაც მთავარია, არ მოხდა იმ დაგეგმილი ღონისძიებების და რეგულაციების კონტროლი, ჩვენ მაშინ ვერ მივიღებთ ვერანაირ შედეგს. რთული ეპიდემიოლოგიური ვითარების პირობებში სპეციალისტები გამოსავლის გზებს მსჯელობენ. იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელის იმანე ჩხაიძის განცხადებით, იმ ფონზე, როცა წინ მძიმე ზამთარი გველის და სხვა ტიპის რესპირაციული ვირუსული ინფექციების მატების საფრთხე არსებობს, ერთადერთი გამოსავალია შერჩეულ ჯგუფებში სავალდებულო გახდეს ვაქცინაცია ან ამოქმედდეს მწვანე კოვიდ პასპორტები. პანდემიის ისტორიაში მეორეჯერ 6000-ზე მეტი ინფიცირებული ადამიანის არსებობა ქვეყანაში მიუთითებს, რომ მდგომარეობა მართლაც კრიტიკულია და აუცილებლად რაღაც ნაბიჯები უნდა იყოს გადადგმული. სექტემბრის მეორე ნახევარი და მთელი ოქტომბერი ყოველდღიურად მცირდება იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც მიმართავენ იმუნიზაციის ცენტრებს. შესაბამისად, ეს რესურსი ქვეყანას არ გააჩნია. ეპიცაწინამდეგო ღონისძიებების დაცვა, როგორც ხორციელდება, ადვილად დასანახია. შეგიძლიათ შეამოწოთ, რამდენი ადამიანი ატარებს ნიღაბს, რამდენი ადამიანი იცავს სოციალურ დისტანციას, ასე რომ ესეც ფუჭი იმედია. რჩება ერთადერთი გამოსავალი ქვეყანამ გაიზიაროს ძალიან ბევრი ქვეყნის, თუ არა უმრავლესი ქვეყნის გამოცდილება, რომლებაც ესეთ მდგომარეობაში ყოფნის შემდეგ მიიღეს რადიკალური გადაწყვეტილება და წავიდნენ ან სავალდებულო ვაქცინაციის გზით შერჩეულ ჯგუფებში, ან ამოქმედეს ეგრეთ წოდებული მწვანე კოვიდ პასპორტები, რომლებმაც მართლაც სერიოზულად შეცვალა მდგომარეობა ქვეყანაში. ძალიან მძიმე ზამთარი გველის წინ ველოდებით სხვა ტიპის რესპირაციული ვირუსული ინფექციების მატებას, ველოდებით გრიპის გამოჩენას, ასე რომ მომდენო კვირეები და თვეები ნამდვილად არ იქნება იმის საფუძველი, რომ მდგომარეობა შეიძლება თავისთავად გაუმჯობესდეს. ვირუსის გავრცელების რისკების შეკავებისათვის ამოქმედდება თუ არა მკაცრი შეზღუდვები. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრის პირველი მოადგილის თამარ ღაბუნიას განცხადებით, ქვეყანაში დამატებითი შეზღუდვების დაწესება არ გეგმება. მისი განმარტებით, მოსახლეობამ უნდა გაითვალისწინოს ის რეგულაციები, რომლებიც ქვეყანაში უკვე მოქმედებს. მისივე ინფორმაციით, მუშაობა მიმდინარეობს მწვანე პასპორტის შემოღების მიმართულებით, რომელიც ეპიდუსაფრთხოების სტატუსის განსაზღვრას ითვალისწინებს და ვირუსის შემდგომი გავრცელების პრევენციის მექანიზმს წარმოადგენს. ამ ეტაპზე დამატებითი შეზღუდვების დაწესება დღევანდელი მდგომარეობით არ იგეგმება, მაგრამ ის შეზღუდვები და რეგულაციები, რომელიც უკვე დაწესებულია, აუცილებლად უნდა აღსრულდეს, რადგან თუ არ მოხდა იმის აღსრულება, რაც უკვე დაწესებულია, აბსოლუტურად აზრს მოკლებულია დამატებითი შეზღუდვების დაწესება. მწვანე პასპორტის მიმართულებით ბუნებრივია მუშაობა მიმდინარეობს, კონცეფცია დამუშავებულია. მწვანე პასპორტი ითვალისწინებს ეპიდუსაფრთხოების სტატუსის განსაზღვრას სხვადასხვა ტიპის გასართობ ან სოციალურ ღონისძიებებზე დაშვებისთვის. ამისი პრეცედენტები ქვეყანაში უკვე არსებობს. მნიშვნელოვანია, რომ ეს კიდევ უფრო მეტად გაფართოვდეს, რადგან ხელი შეუშალოთ ეპიდემიის შემდეგ გავრცელებას.
Chagasem Trump Sakartoloshi dress coronavirus is exiatus otstout Hiahalishem to what apixida, Piruski de Vormuts Radamian Yipsurp, Lamujam Telabul Pirtera, to Nobam Samietes, Rvas Tramet, Ishetkina, Medicosabis Kans had a betty Missa to Strum Koranaship and the Miss Martwagamartudes, Triuret Dach Lobit, Ormuts Satiatus and Diatamianu died stress.